ჩემი დღევანდელი თემა შეეხება უნარებს. Და რა არის ეს უნარები? ბატონ ჭირდება ეს უნარები? ალბათ ამაზე პასუხის გაცემა ძალიან ადვილია თქვენთვის. მაგრამ უნარებთან დაკავშირებით ესე დავასათაურე, ეს ცვლადი უნარები. Და მეთანხმებით, რომ დროთა განმავლობაში სხვადასხვა მოთხოვნების გამო იცვლება მოთხოვნები ბაზარზეც. მითუმეტეს ჩვენს დროში, 21 საუკუნეში, როდესაც ტექნოლოგიებმა დროის ააჩქარეს, რომ უკან მოხედვასაც ვერ ვასწრებთ. მე ძალიან ხშირად მიხომრია სტუდენტებთანაც და ისედაც კოლეგებთან და მეგობრებთან, რომ მოვიხედე 50 წლის ვიყავი და მანამდე მთელი 25 წელი მეგონა რომ 25 წლის ვიყავი თქო. ანუ აღმოჩნდა, რომ ძალიან სწრაფად გაიარა დრო, გაიარა არა იმიტომ, რომ თქვათ რაღაცა მართლა 24 საათის მსვლელობა აჩქარდა უბრალოდ, ერთი და იგივე დროში უფრო მეტ საქმეს ვასწრებთ, ვიდრე ადრე ვასწრებდით. და რა განაპირობა ეს? და რომ სისწრაფე და ტემპი ძალიან მნიშვნელოვანია, აი ხა თქვენ ნახავთ აი ამ გამონათქვამებითაც. Да, გეუბნება ძალიან გამოცდილი General Electric-ის აღმასრულებელი დირექტორი, რომ ორგანიზაცია, რომელიც ვერ ახერხებს შიდა სიჩქარე დააწიოს მაინც გარეთ მიმდინარე ტემპებს, ის განწირულია. იგივე შეგვიძლია ვთქვათ ადამიანს, ადამიანს, რომელიც ვერ ახერხებს, რომ გააიაზროს, გააცნობიეროს, თუ რა ტემპი აქვს უკვე გარე სამყაროს აღებული, ისიც გამწირული რა გითხრათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხელოვნური ინტელექტის პერიოდში მე ვეძახი ხოლმე ამ პერიოდს, თუ ადამიანი გონს არ მოეგო 21 საუკუნის მონათხოვებელი ყოფილიყო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია იყო ბაზარზე მოთხოვნადი და ძალიან მნიშვნელოვანია მოახერხო სწრაფი ადაპტაცია გარემოსთან მიმართებაში. ეს თქვენი თაობისთვის არ არის უცხო, ეს თქვენი თაობისთვის არანაირი ხიფაც არ წარმოადგენს, იმიტომ რომ აქ ყოფნი უმეტესობა ხართ Y და Z თაობის წარმომადგენლები, რომლებისთვისაც ძალიან ადვილია ამის გაგება და ალბათ გეკვერთ კიდეც ხო რაზეა ლაპარაკი, ჩვენ ხო ადაპტაციის პროცესში ვართ. თქვენ ხართ თაობა, რომელიც ფაქტიურად დაიბადეთ ტექნოლოგიებთან ერთად და ფაქტიურად თავისუფლად დაძრებით ამ ტექნოლოგიურ სამყაროში და სივრცეში და იმ ტემპებსაც მშვენივრად უწყობთ ფეხს, გულს, გონებას, რომელიც გაზდებთ საშუალებას, რომ არანაირი სახიფათო მდგომარეობა არ დაინახოთ აქ. თუმცა მაინც საჭიროა გამოფიცლება, ვინაიდან ბევრი ბევრამეზია დამოკიდებული თითოეული ჩვენთაგანის თუ თქვენთაგანის წარმატება. მეორე, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, შენიერია, მე ძალიან მომეწონა სისტრაფე ახალი ბიზნეს ვალუტა. ალბათ აქაც არა გოქარფელი საკამათო და დამეზღუნებით, რომ ნამდვილად ესეა. ვინც ვერ მოასწრეთ, არ ჩა თამაშგარე მდგომარეობაში და დაგებულია. ხო ყველაფერი დასწრებაზე აქვს, ძალიან ძველი ფილმიდან არის ამ ქალაქში, ალბათ იმედია გახსოვთ, ან გაგიგიათ მაინც. და მართლაც ესეა, ყველაფერი დასწრებაზეა, უკვე არა ამ ქალაქში, უკვე აი ამ სამყაროში. რა შეეხება ამ სამყაროს, ეს გაგებული ექნება თუკა სამყარო, ხო? და ამას ჩემმა კოლეგამ შესანიშნავად არაჩვეულებრივად მიუსადაგა ესეთი გამოთქმა: შეშლილი სამყარო. მე ერთი მოვაცალე და დავტოვე ორი, იმიტომ რომ ერთი შეშლილი უკვე გავიარეთ. რა არის ეს? ანუ ეს არის აბსოლუტურად გაურკვეველი სიტუაცია. როდის რა მოხდება? რა ტექნოლოგია რა სიახლე შემოიტანს? რა ცვლილებები იქნება? შეუძლებელია, აბსოლუტურად შეუძლებელია განსაზღვროთ რა მოხდება ახალ. იმიტომ რომ ცნობილია, თუნდაც პატარა სტატისტიკა რამენად სწორია ვერ გეტყვით, უბრალოდ ესე ამოვიკითხე, რომ ყოველ 8 წელიწადში ერთხელ გლობალიზაციის 10 წელიწადია ხდება ძალიან სერიოზული ტექნოლოგიური ცვლილებები, რომლებიც ცვლიან სამყაროს და ცვლიან ცხოვრების წესს. ასევე შეუძლებელია წარსული გამოცდილების მომავლის განჭრეტა, იმიტომ რომ გითხარით, რომ ყველაფერი ძალიან დიცირთულებთან არის დაკავშირებული, დროსთან და ცვლილებებთან დაკავშირებით. რა განაპირობა ეს? ცოტა წავიდეთ 80-იან წლებში, 80-90-იან წლების მიღმაზე. აშკარად შეინიშნებოდა უკვე ჯარწარმოების შედეგი. პროდუქცია იყო იმაზე მეტი, ვისი მოხმარება შეეძლოთ ქვეყნებში, მოსახლეობას.
და ამიტომ ძალიან მოკლედ გეუბნებით და ცოტა გლეხურადაც გლობალიზაციის აუცილებლობა დადგა. გლობალიზაცია მოიტანა ის, რომ მრავალფეროვანი კულტურა ყვა განსხვავებული ურთიერთობები და ჩვენ გვინდა არ გვინდა ვართ ამ გლობალიზაციაში ჩათრეული თუ ჩაყოლილი ვერ გეტყვით, ეს თავად გადაწყვიტეთ. ასევე პოლიტიკური ცვლილებები, რომელიც იწვევს ბუნებრივია იმ გარკვეულობას, რომელიც არა მარტო ჩვენ ხდება, არამედ სხვაგანაც, ეკონომიკური გარკვეულობა, დემოგრაფიული ცვლილებები. ერთს გეტყვით უბრალოდ, რომ სტატისტიკის მონაცემების მიხედვით 1960 წელს დედამიწის მოსახლეობა იყო 2 მილიარდი ადამიანი. 1980 წელს იყო 4 მილიარდი ადამიანი. 2000 წელს იყო 6 მილიარდი ადამიანი. და 2000 წლისთვის ოდებიან 8 მილიარდ გადააჭარბებს. ესეთი პროგნოზია, რომ 8.6 მილიარდი ადამიანი იქნებოდა. რა შუაშია ეს უნარებთან, რა შუაშია ეს დასაქმებასთან, რა შუაშია ჩვენ ცხოვრებასთან და რა შუაშია ზოგადად ასე ვთქვათ ვოკა სამყაროსთან და რამ შეშალა ეს სამყარო. 8 მილიარდი ადამიანი არ არის ცოტა, დამერწმუნეთ. ამას თუ შევაპარებთ ინფორმაციას და გავითვალისწინებთ ხელოვნური ინტელექტის ეპოქას, ანუ რობოტები წაიღებენ გარკვეულ სამსახურებს, ხვდებით ხო როგორი საინტერესო ცხოვრებაა უკვე მოსალოდნელი. ძალიან ხშირად მოვიმეორებ ეხლაცაც ვიტყვი იმას, მე მგონი მოვაბეზრე კიდე ყველას თავპირველად, როდესაც აღმოვაჩინე, რომ ეს ხელოვნური ინტელექტი, ეს ყველა რამდენიმე წლის წინ თურმე როგორ შეიძლება და მემუქროს, მე გამიხარდა, რომ ძალიან ახლობეს და არ ვიყავ. ხო, ვავწდები ვიფიქრე ამ რობოტებს და მე სხვებმა იკითხა, მაგრამ მე ვინან, რომ რა საინტერესო ცხოვრება იქნება და ნეტა, ასე ვთქვა, ცოტა უფრო ახლობეს და ვიყოთქე, იმიტომ რომ ძალიან დინამიური და ძალიან, როგორ გითხრათ, ეს შემოქმედებით გაჯერებული ყოფა არის მოსალოდნელი, ვინაიდან ყველა იმ საშემსრულებლო ესეთ სამუშაოებს, რომელიცაც ჩვენ რუტინას ვეძახით დღეს, რობოტები მთლიანად წაიღებენ და ღმერთთან შეტევაში მოახმარდნენ. და კიდევ ერთი, ეს ტექნოლოგიურ ცვლილებებზე უკვე ვთქვი და ბუნებრივია, ერთად ჯამში ჩვენ გავედით იმ მონაცემებზე, რასაც ქვია სწრაფად ცვლადი უნარების მოთხოვნა ბაზარზე. დღეს ბაზარზე არის ესეთი სიტუაცია, დამსაქმებელი წუწუნებს რომ ვერ კადრებს, ეს რა ხდება, განახლების ბრალია, სტუდენტები იქნება თუ კურს დამთავრებულები თუ სამუშაოს მაძიებელნი, გაიძახიან რომ არ არის სამსახურები და ნეტა რა მოხდათ ამ დამსაქმებლებს, არასწორად აცხადებენ კონკურს, არასწორი საკვალიფიკაციო მოთხოვნები აქვთ, გაურკვეველია რატო ითხოვენ ინგლისურს, რატო ითხოვენ ამას, ასე შემდეგ. დადგება დრო, როგორც პროგრესული მიმართულების ან ტექნოლოგიების სპეციალისტები ამბობენ და ცოტა გულიკი გამიხეთქეს, ოდესას თურმე იქნება რაღაცა ჩიპი, რომელსაც დავიკიდებთ გულზე, ნუ მკითხავთ შინაარსდედაც ვერ გავერკვია შინ ტექნოლოგიაც როგორ ხდება და არც არის ეს ჩემი ველოდებულება, მე მგონი ყოველ შემთხვევაში ახლა ამ წუთში და როცა ერთმანეთს მიუახლოვდებით, არ დაგჭირდება არც ენის ცოდნაო, არც არაფერიო, ამ ჩიპიდან პირდაპირ გადავა ინფორმაციაო მეორე ადამიანის თავშიო, როგორ გადადის ეს მართლა არ ვიცი, ცოტა ფანტასტიკას გავს ალბათ ხო, რაცა და თურმე ჩადინება მოსაუბრეს ამ ადამიანის სახელი გვარი, სადაიბადა, რა უყვარს, კიტრი უყვარს თუ პამიდორი, ტომატს ჭამს თუ ტყემალს და ასე შემდეგ. ანუ ძალიან საინტერესო ინფორმაცია და რაღაც ანალოგია გავატარე, ცოტა იუმორით უყურებდი ხოლმე უცხო პლანეტებთან დაკავშირებულ შეხვედრებს და რაღაც გავსმენთ კი ამას. თუმცა ფანტასტიკი და სფერო და რაღაცები ხდება. ალბათ ყველა მიცით აიზეკ აზიმოვი, ეს არის ამერიკელი მწერალი, ფანტასტი, რომელიც გარდაიცვალა 92 წელს, ფოთეშურის ერთ-ერთი პირველი მწერალი გარდაიცვალა და ის 50-იან წლებში მისი ნაწარმოები, ალბათ ეს უფრო გეცოდინებათ, მე რობოტი. Me Robot, ხო, ეს უფრო ცნობილია. მას აქვს მოთხრობების მთელი კრებული და იქ არის რობოტის სამი კანონი. პირველი კანონი ეს არის, რომ რობოტის კანონზე ლაპარაკი, შენი ქმედებით და უმოქმედობით არ ავნო ადამიანს. მეორე კანონია, დაიცავი თავი შენი, გამოიყენე ყველა შესაძლებლობა, მაგრამ გაითვალისწინე კანონი ნომერი 1. და მესამე, იმოქმედე
ისე დაიმუშავე ისე რომ დაიცვა პირველი და მეორე კანონი. რომელ პოზიციას და რომელ პროფესიას არ მიესადაგება დამერწმუნებით, რომ ალბათ ყველას ხო ნებისმიერ შემთხვევაში, მაგრამ ასევე ძალიან საინტერესო მოთხრობა აქვს იგივე ავტორს. თუ არ ცდები პროფესია ქვია, თუ არ ცდები. და იქ არის ერთი ისეთი ეს სიუჟეტი ესეთია, რომ სადღაც ფანტასტიკურ ქვეყანაში რაღაც ასაკის შემდგომ ახალგაზრდების გადარჩევა ხდება. ალბათ ტესტირებას უტარებენ რაღაც სამდაგარო, უკვე თავიანთ მეთოდები აქვთ. ამ გადარჩევის შედეგად გადარჩეულ სტუდენტებს ახალგაზრდები მიყავთ და ასწავლიან და ერთ დღეში ხდიან განსწავლულებს, ჩიპებს უდებენ თავში. მთელი ბავშვობა ესეთ მეთოდს ვნატრობდი სკოლაში, რომ სწავლობდი, რომ რაღაც ეგეთ ყოფილიყო, რომ დამედო ციგნი თავქვეშ და დილით რაც შემით იყო წამომნო, ახთა ეტყობა მე მგონი. და მეორე ნაწილი, რომელიც არ იყო გადარჩა, არ იქნა გადარჩეული, ისინი მიყავთ ცალკე და ძალიან დაღონებულნი, იმიტომ რომ მათ არ აღმოაჩნდათ ის უნარები, რომელიც ჰქონდათ აი პირველ ნაკადს, და დიდხანს ხანგრძლივად მძიმედ ასწავლიან. თქვენ როგორ ფიქრობთ, რომელი ნაწილია პროგრესისთვის და ქვეყნის თუ სამყაროს განვითარებისთვის უფრო მნიშვნელოვანი, პირველი თუ მეორე? ყოჩა, ნამდვილად ესე. თუ გა? დიდი მადლობა, ნამდვილად აღმოჩნდა, რომ სწორედ აი ეს ნაწილია, რომელიც ნამდვილად კრეატიული, ნამდვილი ცოდნი შემქმნელი და მომავლის, რატო თქვია, სტუდენტები ხართ და იმიტომ, ხო? ანუ ასეთ ჩვენ ვეძახით ცოდნას, ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე მხოლოდ ან მხოლოდ ინფორმაცია და ცოდნასა და განათლებასა და ინფორმაციაში დიდი სხვაობაა, მე მგონი ამაში ჯერავს აპარება. აი მთავარი უნარი რაც არის, ეს არის მიღებული ინფორმაციის გაანალიზების და შეთვისების, გაცნობიერების უნარი, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენი პროდუქტი დავდოთ. რატოაც მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბაზარზე იქნება მოთხოვნილი ის ადამიანი, რომელიც პროდუქტიც იქნება მოთხოვნადი. და მოთხოვნად იქნება პროდუქტი, რომელსაც ექნება შემოქმედებითი ელფერი კი არა, სიღრმე. ჩვენ ჩვენი პროდუქტი უნდა დავდოთ. რამდენი ადამიანი შეიძლება უფასოდ მკითხა ეგეთი იყოს? Y და Z თაობას და კიდე ამათ ალფა თაობა დაემატება, რა თქმა უნდა უმეტესობა ესეთი ხართ. ასე რომ აქ უბრალოდ ძალისხმევაა საჭირო კრიტიკული აზროვნება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და გაგება. დაიჭირე წამი იყავი ფრიზლად. ბოლო ფრაზა ეს არის, აი იყავი ფრიზლად, მერაბ მამარდაშვილის ერთ-ერთი ლექციიდან. ის ესე იწყებს თავის როლს მონოლოგს, ამბობს რომ იყავი ფრიზლად, ფრიზლად და დაიჭირე აი ის გაელვება თავში, რომელსაც ქვია გენიალური იდეა. არასოდეს არ გადადო ფიქრი, არასოდეს არ გადადო ანალიზი და იგივე შტაინერს აქვს ერთი ძალიან საინტერესო განმარტება, ეს არის ლოგიკური სინთეზი და იწყებს ესე, რომ ადამიანი უნდა მიეჩვევოს მოდმევად ლოგიკურად ფიქრსო და როცა ეს ლოგიკური ფიქრი გადავა უკვე მექანიკურში, ანუ ყველაფერზე როცა ლოგიკურად იფიქრებ, ძალიან გლეხურად ვიტყვი ამასაც, რომ შტაინერი ადვილი გადმოსაცემი არ არის, გაატარე სულზე, გამოატარე სხეულგავლილი ეს შენი ნაზრევი და ნაჯაფი გულზე და ეს არის ლოგიკური სინთეზი. მე მგონი არც ისე რთულია, ხო, ეს რომ დაუკვირდეთ, რა მოხდა მე ცოტა 150 მილიარდ 1000 მილიარდ ნეირონს ამოქმედებ, ერთმანეთთან დავაჯახებ და მივიდნებ, ხო, ამას უბრალოდ ზრუნავდა მეტი არაფერი და კავკასიის უნივერსიტეტი ამის გარეშე არც მოგცემ საშუალებას, რომ იარსებოთ. მე მგონი მუდმივად თქვენი ნეირონები ძალიან დიდ ჯაფაშია და იცით თქვენ რომ თითოეული ერთმანეთთან მინიმუმ 10000 ჯერ ურთიერთობს და ეს უწარმოიდგინოთ ვიზუალურად ხდებით რა ხდება აგონებაში. ძალიან მოკლედ მინდა გითხრათ ახლა რა უნარებზია 2020 წლისთვის მოსალოდნელი, რაზე იქნება გამახვილებული ყურადღება. აქედან ბევრი დღესაც არის ძალიან
ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი და ყველა დამსაქმებელი დამეთანხმება ამაში. ცოტა მინდა ყურადღება გავამახვილო კოგნიტურ მოქნილობაზე. Რა არის ეს? ეს არის პარალელური ფიქრის უნარი. ეს არის ერთი ნაზრევიდან მეორეზე სწრაფად გადართვის უნარი და ეს არის სიტუაციაში უსწრაფესად აღოსაღების უნარი. ანუ ფაქტიურად ის რაც ჭირდება უკასამყაროს, ხო? და მე დამეთანხმებით არ მეგულება ამ დარბაზში სტუდენტები ყოველ შემთხვევაში და ალბათ ჩემი კოლეგებიც, რომლებიც ამას არ ვაკეთებთ, ხო? პარალელურ რეჟიმში ვფიქრობთ 1000 რაღაცაზე. მე ამ ძულში თქვენ გესაუბრებით და ამავე დროს ვფიქრობ დარბაზში და ის ნაცნობის სახე საიდან არის პარალელურ რეჟიმში, მინდა გითხრათ და თავი დავიჭირე იმაში, რომ რა დროს მაგაზე ფიქრია, გააგრძელე ფიქრი შენს აი ამ მოხსენებასთან თუ შეხვედრის თემასთან დაკავშირებით. კრიტიკულ აზროვნებას არ უნდა დიდი განმარტება, ხო? ეს არის არაჩვეულებრივი თვისება, რომ ყველაფერს შეხედო კრიტიკულად. და მეცნიერები ამბობენ და ორი ხელით მეთანხმები ანუ ჩამეთვლით ამას კადნიერებაში, რომ მომავლის პროფესიებიდან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და წამყვანი იქნება ფილოსოფია, ვინაიდან ეს ტექნოლოგიები, რაც დღეს გვაქვს, ანუ IT-სთან ერთად, მოითხოვს აუცილებლად მათ გაგებას და ჰუმანიტარული მეცნიერებების გარეშე და ჩემი მოკრძალებული აზრით ფილოსოფიის გარეშე ძალიან ძნელი იქნება ამის გაგება, ვინაიდან მოგახსენებათ, ხო, ფილოსოფიის ერთ-ერთი ამსავალი კითხვა არის რატო? რატომს დავსვოთ კითხვას და მივიღოთ პასუხს და ამ პასუხის ძებნაში ჩვენი ნეირონები ძალიან ამოქმედებული იქნებიან ზეჭარბადაც კი. ემოციური ინტელექტი და კრეატიულობა ალბათ ესეც არ არის სიახლე და თქვენის ნებართვით ამასაც დიდად არ ჩაუღმავდები. განაცხადების მიღება ეს მე მგონი უხსოვარი დროიდან მოდის ბიზნესში და ყველამ ვიცით რომ ერთ-ერთი ყველაზე მომხიბლავი უნარია დამსაქმებლისთვის. მომსახურებაზე ორიენტაცია. ხო, ეს არის კიდევ ერთი, რომელიც ადრეც იყო და ეხლაც არის, მაგრამ ახლა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. გაგებული გექნებათ, ხო, ეს agile management, agile HR, agile marketing-ი. აი, ყველაფერი ეს agile, ეს რო თქვათ, ხო, დამყნობილია და დამოკიდებულია იმაზე, რომ ფელი გუნდი მუშაობს ზუსტად კმაყოფილება რომ ინიჭოს დამკვეთს და ეს მოქნილობაც მისთვის არის განკუთვნილი. მოლაპარაკება, რა თქმა უნდა, თქვით რომ ჩვენი პროდუქტი, ანუ ჩვენს მიერ დაადებული პროდუქტი, ეს იქნება მომსახურება, იდეა, თუ განხორციელებული რაღაც პროდუქტი, ნაწარმოები, რა თქმა უნდა, დამოკიდებულია იმაზე, როგორ მივაწოდით მომხმარებელს და ბაზარს. ამიტომ მოლაპარაკების უნარი, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მნიშვნელოვანია. პრობლემის კომპლექსური გადაწყვეტა, ესეც არახალია, ძველია და მედია ციკლიერება. ეს თქვენთვის ნამდვილად არ არის ახალი. ანუ შეცნობა იმისა, როგორ რანაირად მოვიპოვოთ ინფორმაცია. რატო ვთქვი, რომ ეს თქვენთვის არ არის ახალი, თუმცა არ არის მარტივი, იმიტომ რომ როგორც ყველაფერში ჭარბწარმოება აქაც აქვს. და ძალიან დიდი რაოდენობით ინფორმაცია და ცოტა რთულია ხოლმე გავარკვიოთ, სად არის ნახდი, ნამდვილი და აღიარებული ფასეული ინფორმაცია და რომელია ის, რომელიც თქვა შეიძლება არც ისე საინტერესო და მნიშვნელოვანი იყოს. და ბოლოს ეს არის გლობალური ცნობიერება. ჩვენ ვართ გლობალიზაციის ეპოქაში და გვინდა არ გვინდა კულტურათა შორის სხვაობა, მიმღებლობა უნდა იყოს. ქართული კულტურა არის ძალიან საინტერესო, ეს არის ღია კულტურა, რომელიც იღებს სხვა კულტურებს და აქვს ერთი არაჩვეულებრივი თვისება. ეს არის მიიღებს სხვა კულტურას, შეისის ხორცებს, გადაამუშავებს, ჩუქურთმას ფერებს შეძენს და ისედავს ახალ პროდუქტს. აი ესეთი ახალგაზრდა სჭირდება სამყაროს დღეს, რომ მიიღოთ იდეები, გადაამუშავოთ, თქვენი ჩუქურთმები დაუმატოთ და ფერები შეძინოთ და მიაწოდოთ შემდგომ ბაზარს მოთხოვნით. აი ესე იყო ძალიან მოკლედ, მე მითხრეს, რომ ბევრი არ ელაპარაკოვა, იმიტომ რომ მაინც ლექტორი ვარ და მიყვარს ხოლმე ჩაღმავება ხეულებში, შეძრომა, იქ რაღაცა განმარტებები, მაგრამ შევეცადე, რომ ზუსტად ამეცვა დრო და დიდი სიამოვნებით გიპასუხებთ კითხვებზე და ვიქნებ ბედნიერი, თუ დააბადე თქვენში ინტერესი და გაგიჩნდათ კითხვის დასმისული. ხო არ დაგმზაფრეთ?
ანუ ინტერესო იყო ან ძალიან დაგზაფრეთ. Патана, კითხვა არ გაჩენიათ? Эй, чарапса чекилиат კითხოთ. Კი ბატონო. ალბათ შეიძლება მოდით რომ მესრობავს. დიახ. გიორგი გარშაძე არის შემსახვევარი. აი მაინტერესებდა სიახლესთან დაკავშირებით აი ახლის მიღება ჩვენთან ცოტა აი კონსერვატიული საზოგადოება არის და სიახლეს მაინც ადვილად ვერ იყოს შეგეცი და ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება მიუდგეთ ასე თქვა ამ საკითხს თუნდაც ეს პროდუქტი შეიძლება იყოს ან რაიმე სერვისი შეიძლება იყოს როგორ შეიძლება რომ მარკეტინგი მოახდინოთ საკუთარ თავის თუ არა არა რაიმე კონკრეტული პროდუქტის ან სერვისის რომელიც სიახლეს ჩვენი ამოსავალი წერტილი უნდა იყოს ფიქრი არამორდანაურად ანუ არის stereo mind ესეთი ტერმინი რომელიც დაგწერთ რომელიც ნიშნავს რომ გამოხვიდე შენი თავიდან და გვერდიდან შეხედო საკუთარ თავსაც და გარემოსაც. თუმცა ჩვენი თავიდან ვიყურებით, ანუ მე მომწონს ის ადამიანი, ვისაც უყვარს ბლუზი და გიშდები და ვიქრო, ტიპი ამ დრო მე ხომ მიყვარს ბლუზი და ხომ მე კარგი ტიპი ვარ, ისიც კარგი ტიპი უნდა იყოს, ხო? მაგრამ არის ადამიანი, რომელსაც არ უყვარს ეს ბლუზი და უყვარს მაგალითად ბახი. მეც მიყვარს ეს ბახი, ისიც კარგი ტიპია, ხო? მაგრამ როგორ უყურებ, როდესაც ადამიანს უყვარს ის, რაც მე არ მესმის. როგორ ხდება ხოლმე ზოგადად, ხო? Ну, ეს რა მოსაწონია ეხლა? ხო, ესე ვფიქრობთ, ხო? გოგოვიმია რა, ეხლა ეს როგორ შეიძლება რომ მოიწონოს ადამიანმა და ბუნებრივია, ის ჩემი ანი არის. აი მე თუ გამოვალ ჩემი თავიდან და შეხედა გვერდი, ნუ აღმოჩნდება რომ ვიცი რა არც ისე ცუდი რამე ყოფილა ეს, ანუ მარკეტინგული შეფუთვა პროდუქტის იქნება ეს თუ მომსახურების, ეს ნიშნავს კლიენტის გაგებას. ძალიან მარტივ პასუხს ვიძლევ. ან ეს უნარი მე დავინახოთ, ანუ სხვების გაგების უნარი. და სხვებს ვერ გავიგებ ვერანაირად, მე თუ არ გავედი და მასთან არ დავახლოვდი, ხო, რაღაც აი არ დავინახეთ. ყველა ადამიანს გვაქვს ერთი და იგივე ძირითადი ფასეულობები და გვაქვს განსხვავებული ინსტრუმენტული ფასეულობები. არ მეგულება ადამიანი, ვისაც არ უნდოდეს კომფორტული ცხოვრება. აწიეთ ხელი რომელი ხართ ესეთი. ვისაც არ გინდათ კომფორტული ცხოვრება. მაგრამ ვინას ეძახის კომფორტულ ცხოვრებას, ხო? ვიღაცისთვის დისკომფორტია, თუ ბასენში წყალი არ აქვს. და უბედურია ამის გამო. და ვიღაცისთვის საკმარისია 12 კვადრატული მეტრი ოთახი სავსე წიგნებით და აღარაფერი მეტი არ უნდა. ანუ ვინ როგორ აღწევს აი ამ კომფორტს, რომელიც ერთნაირი გვაქვს, ხო, ძირითადი ფასეულობა, აი განსხვავებული ინსტრუმენტები, ინსტრუმენტული ფასეულობა ზუსტად აი ეს არის. თქვა და სათხედავ შენ. შენ როგორც ასე თქვა პროდუქციის გაყიდვის მსურველი, მოდი ესე თქვა გასაღებრავად არ მიყვარს ხოლმე სიტყვა. უნდა დაინახო ის, ვისთანაც მიგაქვს შენ ეს პროდუქტი. რას ხედავს და რაში იქნება მისი ინტერესი. თქვა მე მყიდი ვაშს. სიტყვაზე ვამბობ, ძალიან მარტივია. და აღარჩიე გასაყიდად ერთნაირი ვაშები. ლამაზები, ფერადები და დავაწყო გავაპრიელე და დავაწყე გასაყიდად. მოდის ადამიანი და გეუბნება, მე ჭიანი ვაშმი მინდა. რას ფიქრობ ამ ადამიანზე? მე სულელი ხო არ ვარ, კაცო, გაშვანშავლებული ლამაზი ვაშები მაქვს, მაგრამ ნახეთ რა ხდება, თუ ჩაუღმავდები ამას აღმოვაჩენ რომ ამ ადამიანს უნდა ცოცხალი პროდუქტი, რასაც ქვია. იმიტომ რომ ჭია ხელოვნურ პროდუქტში არ ჩდება. თქვი ძალიან მარტივი პასუხია, რომ გავიგო, რატომ მოითხოვა მომხმარებელმა ჭიანი ვაში. იმიტომ რომ გარეკა, იმიტომ რომ ფული არ აქვს, თუ იმიტომ ძალიან მარტივი რაღაცაა, ხო? რომ დაფიქრდე მეც ჭიანი ვაში მომინდება. ფეთან უნდა გაიგო მომხმარებას რა უნდა. სწორედ ამაზე ვაპარაკებთ, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ stereo mind-ი ეს უნდა იყოს გამოყენებული და გამოვიდეთ ჩვენი ხედვიდან, იმიტომ რომ ხუნებრივია, როცა ხედავ უამაზეს ერთი ზომის ვაშლებს და გვერდზე გაუბედურებულ დაჩეჩქნილს, თვალი საერთოდ კერ მეგდის.
ლამაზისგან ხო გაპრიელებული რო აწრედა ერთნაირი ხო ანუ ყველაფერი უკვე არ არის რაც წრინავს ანუ ეს შეგვიძლია ვთქვა და აი კითხვა რატომ მომდა ამ ქალს თუ ამ კაცს ჭიანი ვაშლი მიგვაგნებინებს იმას რომ უკვე რა პროდუქტებზე ხდება მოთხოვნა რა კატეგორიის ადამიანების მიერ ეს სიღარიბის გამო კი არა უბრალოდ მისი ცხოვრების წესისადმი საკუთარი ჯანმრთელობისადმი დამოკიდებულება არის. ერთ-ერთი მომავლის პროფესია არის აღიარებული ჯანსაღი სიბერეზე მზრუნველი. რას ნიშნავს ეს? ეს იქნება ტანდემში, როგორც გვეუბნებიან მეცნიერები, ეკოლოგიის მადიდებლებთან. ანუ ეკოლოგია ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და ბუნებრივია ძალიან საინტერესო ხო სულ სხვა პროდუქტებზე იქნება მოთხოვნა და დღეს უარავინ არ უყურებს შემჭამეს ჯიანაში უკვე რა თქმა უნდა ბუნებრივია რომ მომავალში იქნება თუ გავეცი თქვენს კითხვას პასუხი მე არ ვიცი და თუ იყო საინტერესო დარბაზისთვის.